სინანდულისა ეს მოუკლებელი მდგომარეობა და ახსარებასთან ტოლობის ნიშანი დასვეს. Და სინანდულზე ნაკლებად ვმუშაობთ და ახსარება დავტოვეთ. Და შესაბამისად მივიღეთ ის, რომ მოვიგონეთ რაღაც წესი, რომელიც ადამიანს არაზლებს ხშირი ზიარების საშუალებას, იმიტომ რომ შეიძლება ყოველდღე ახსარება ვერ თქვას, მაგრამ რასაც ამბობს, ეს ახსარებაც ნაკლულია, იმიტომ რომ ფორმალური ხასიათი მიიღო ფურცელზე ჩამოწერილი რამდენიმე სიტყვის, რომელსაც ერთდეიგივე სიმეორობს ყოველ ახსარებაზე. და აქ ხდება ერთდეიგივე ერთი და ორი თვე და ერთი და ორი წელი კი არა. 10, 15, 20, 30 წელი ერთდეიგივე სიმეორობს. Და ცხოვრებაში არაფერი იცვლება. Არათუ შინაგან სამყაროში მაგალითად რომ არ განიკითხოს, აქაც ხო არაფერი არ იცვლება. მაგრამ ამას ვინ ჩივის? აი რომ თორებოდა 20-30 წლის მერ ეკლესიური ცხოვრებისას, ისე ვთრება. Და ისე ვიგინება, არაფერი იცვლება, ისე ვეზარება ლოცვა და ასე ისე ვეზარება წილაზე დგომა და ისე ვეზარება მარხვა და ისე არაფერი არ შეცვლილა. ისევ ესეთი აუტანელია ოჯახის წევრებისათვის და ასე შემდეგ. Და კითხვა ჩდება, კი, მაგრამ რასე ზიარები და რა ახსარებებს ამბობ, როცა შენ არაფერი არ იცვლება შენში. იმიტომ რომ სინანული არა გაქვს, სინანული არა გაქვს. Და სინანულსა და რაღაცა ფორმალურ ესე ცოდვების ჩამოთვლა შორის ტოლობა დასვი და გონია რომ იმას რომ ამბობ იმ რაღაცებს ჩამ არ ესე განვიკითხებ რისხანები შევწოდე გულის თქმით თვალი გამექცა რაღაცები ხო? აი ეს გონია რომ ეს არის ახსარება. ეს არის სინანული, ეგ არ არის სინანული. სინანული არის მეტანოია. მეტამორფოზა, როცა იცვლები, რომელიც აუცილებლად იღებს ნაყოფებს. და აღარ უშვებ იმ კატასტროფულ შეცდომებს, რომელსაც ადრე უშვებ. და აი ეს სინანული მოუკლებელი უნდა ქონდეს ადამიანს. და ადამიანს ძალიან ხშირად სინანულს ხარჯავს სხვა რამეში, როცა ამ ქვეყანაზე რაღაც ისე არ გამოზდის. როცა წარმატებები არ აქვს, როცა ამ ქვეყნიურად ეშლება და პრობლემები ექმნება. აი ამაში ამას უწოდებს სინანულს და აი ამიტომაც პავლე მოციქულის მეორე კორინთელთა მეშვიდე თავია. ვინაიდან წუხილი ღვთის გულისათვის დასაბამს აძლევს სინანულს, ანუ ღმერთს რო ღმერთი რო გინდა, წუხილი ღვთის გულისათვის, ღმერთი მინდა, იესო მინდა, იესო, მოუკლებელი, იესო გულში, იესო, აი ეს მინდა. და ეს არ ამაგ, და ეს სინანულს აძლევს დასაბამს. აი რა არის ჭეშმარიტი სინანულის დასაბამი? რო არ შეგვეშალოს. იესო მინდა. არ მინდა მის გარეშე სუნთქვა, არ მინდა მის გარეშე ჭამა, არ მინდა მის გარეშე დაძინება, არ მინდა მის გარეშე ამ ქვეყნიური საქმეების კეთება, არ მინდა მის გარეშე მანქანაზე დაჯდომა, არ მინდა მის გარეშე ბიზნესის კეთება, არაფერი არ მინდა მის გარეშე. ეს უნდა აღზარდო ჩემში, იმიტომ რომ გარდავიცვლები. მხოლოდ იესო იქნება მნიშვნელოვანი და სხვა არაფერი, მხოლოდ იესოა სიცოცხლე და ეს სიცოცხლე დამთავრდება. ამიტომ მე მივხვდი თეორიულად ღვთისწყალობით, მივხვდი ღვთისწყალობით, ანუ ვერაფერს ვერ მივხვდები თუ ღმერთი შენ გულს არ შეეხო და მერე უკვე მთელი ცხოვრება მე ამას მიუძღვენი. ესე უნდა ფიქრობდეს ადამიანი, ესე უნდა ცდილობდეს, მიუძღვნა მთელი ცხოვრება, რომ ის რასაც მივხვდი და ღმერთმა მიმახვედრა, ეხლა ის განვახორციელო. იესოს გარეშე ცხოვრებას აზრი არ აქვს. ჩვენ ხო ლოგიკურადაც ხო ხვდებით, ესე არა ვართ, მაგრამ ლოგიკურად ხო ხვდებით, ხო ხვდებით, რომ გარდავიცვლებით. აბა ქრისტეს გარეშე, აბა რა იქნება? ჩვენი არსე, ჩვენი ყოფიერება ხო ჯოჯოხეთად იქცევა წამის ყოფაში, როგორც კი ჩვენი სულისხეულიდან ამოვა თუ ქრისტეს ვერ ვიხილავთ. ხო და აი ეს წუხილი ღვთის გულისათვის დასაბამს აძლევს სინანულს, ანუ აი ეს წუხილი რომ იესო ქრისტესთან ყოფნა მინდა და წუხوار ამაზე, მგლოვარება მაქვს ამაზე. ეს ჩემ ცხოვრებას თლიანად შეატრიალებს, არ მომცემს, არ დამაძინებს, არ ამომასუნთქებს. და ჩემ ცხოვრებას 180 გრადუსით შეატრიალებს. აი ეს არის მეტანოია, 180 გრადუსით შეიცვალა ჩემი ცხოვრება. ჩვენ კიდე რეალობაში რას ხედავთ, ხო? აი წლები გადის, ვთქვათ ადამიანი რაღაც სოდვაში, რაღაც მიდრეკილებები აქვს. ესე იგი, აქვს ამოსულები ამოვა იქიდან, ვთქვათ რაღაც, ვთქვათ ნარკოტიკი, ან მემთრალეობა, ან რაღაც თამაში. ცოტა ხანი შეძლებს ერთი თვე, ორი თვე, მერე ისევ, ერთი თვე, ორი თვე, მერე ისევ და გავიდა 20-30 წელიწადი გავიდა. რატო? სინანული არ არის. რატომ არ არის სინანული?
ქრისტეს გარეშე მყოფობას ახერხებენ ადამიანები, ახერხებენ ქრისტეს გარეშე მყოფობას. წუხილი არ აქვს, ღვთის გულისათვის წუხილი არ არსებობს. ისეთი არა, რბილი წუხილია. რბილი ისეთი. ნამდვილი არ არის. Da ამიტომ sinanuli arari. Sinanuli arari 180 gradusi chetrieleba arari. 180 gradusi chetrieleba araris da aris kekoluci amasopli sultan. Chota Khriste, chota esopeli, chota Khriste, chota esopeli. Ar gamodis, ar gamodis. Sakmarisat gvezleba am soplitsagan Khristes mier, qolaperi sikharuli, ojakhuri sikharuli, meuglebrivi sikharuli, shvilebrivi shvilebtan urtiertobis sikharuli, am kveqneuri tsarmatebis sikharuli, sakmisketebis sikharuli, samshoblos siqvaruli, megobruli siqvaruli, sakmarisat gvezleba es. Chven kide tsodva gvinda amastan ertad. Kide tsodva gvinda, damatebi. Ან ის რომ ეს ყველაფერი რაც ღირებულია რაც ჩამოუთვალე ის იყოს მთავარი და არაუფალი აი ეს გვინდა და ამიტომ არის რომ ჩვენი სინანული ვერ რეალისტია